საპარლამენტო დელეგაცია ამერიკაში ვიზის აჯამებს. პირველი ვიცესპიკერის თამარ ჩუგოშვილის განცხადებით, საქართველოს შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის გამტკიცე მხარდაჭერა აქვს. ასევე პოზიტიური სიგნალები დელეგაციამ სენატსა და კონგრესში მიიღო. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის თამარ ხულორდავას თქმით, ორპარტიული მხარდაჭერა შეეხება ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას, ასევე დემოკრატიულ და ეკონომიკურ განვითარებას. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ შეერთებულ შტატებში აუცილებლად დაიგეგმება საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტიც, თუმცა თარიღი მოგვიანებით გახდება ცნობილი. ამერიკის დაინტერესება ჩვენი ქვეყნის მიმართ და ახალი ადმინისტრაციის დაინტერესება ჩვენი ქვეყნის მიმართ არის ძალიან მაღალი. ამ ფაქტს დავისდავად აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნისთვის, როგორც ყველასთვის კარგად არის ცნობილი, ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი და ამ სტრატეგიულ პარტნიორობას აქვს უდიდესი მნიშვნელობა, როგორც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების, ასევე დემოკრატიული განვითარების და ასევე ეკონომიკური განვითარების კუთხით. ძალიან მადლიერია ამერიკის შეერთებული შტატები იმ წვლილის გამო, რომელიც საქართველოს შეაქვს გლობალური უსაფრთხოების საკითხებში. საქართველო განიხილება როგორც მნიშვნელოვანი პარტნიორი რეგიონში, როგორც მაგალითი, საუკეთესო მაგალითი რეგიონში, დემოკრატიული განვითარების კუთხით, ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, საერთო ღირებულებების პატივისცემის კუთხით.